ჩვენ აქ ერთი ოჯახი ვართ, რო იძახიან ყველას მიმართავ, ვინც მოგვისმენს, რომ ხალხნო ოჯახია და სამსახურია რა. ჯერჯერობით საქართველოში ეს კულტურა ბრენდის შენების და სტრატეგიის წინასწარ განსაზღვრის არ არის. თუ ბრენდი ერთი სიტყვით რეპუტაცია, დადებითი რეპუტაცია. ბრენდინგი არის აქციები. ჩემი გამოცდილებით ბევრ სტარტაპთან მეც ასევე მიმუშავია და ყოველთვის ვცდილობდი ხოლმე რომ თავშივე განმესაზღვრა მიზანი. სტარტაპი რა არის? სტარტაპი არ არის მორიგი ახალი სახაჭაპურე ან სახიგრე, ხო მართალია? ამ ხრივ ეკოსისტემა თუ გაუმჯობესდება პრინციპში და დამოკიდებულება, მერე შესაბამისად ეს ყველაფერი აისახება დასაქმებულებთანაც, სწორ დავალებებს მიიღებენ, ან ყოველ შემთხვევაში რომ იმუშავებენ, ხელს მაინც არ შეუშვლიათ. ფრილანსერი უნდა იყოს მიუხედავად იმისა, რომ ფრილანსერია, ანუ თავისუფალ მოღვაწეობაში, მუშაობაში მყოფი ადამიანი, ის მაინც მე ვფიქრობ, უნდა იქცეოდეს როგორც პროფესიონალი. გატრენდდება ერთი ფრილანსერი, ერთი პროფესიონალი და მერე ყველა აიტაცებს და კოპირება მიმდინარეობს კოპირება. ვერ იქნება აცდენელი კომპანიის შიდა კულტურასთან, თუ ეს ადამიანი მოძიებულია კომპანიის ვინაობიდან გამომდინარე. პატარაა ბაზარი და დიდიაც თუნება, რომ ხო, კაი, ეხა ბურგერსაც გავარეკლამებ თქვათ და ჩიპსებსაც და მერე ბროკოლისაც რა, ხო ხდებ? ბრენდმა დაუშვა უდიდესი შეცდომა. აწი, ამ ინფლუენსერ მარკეტინგის მცდელობამდე. შიგნით გამოესწორებინა უნდა მდგომარეობა. რაც უფრო მეტი ბრენდია ქვეყანაში, მით უკეთესია ქვეყანა. მარკეტინგში მაგალითად მიმუშავია კომპანიაში, სადაც ჩემი ხშირი გამოჩენა ამ კომპანიისთვის იყო, რომ მე ძალიან შენირგვლივ ტრიალებს ყველაფერი და მოდი არ გამოიჩნდე. ბრენდი საბოლოო ჯამში იქნება სწორედ იმ ადამიანებისთვის, ვინც უნდა გაიგონ მის შესახებ. უნდა გასინჯონ, მერე უნდა დაბრუნდნენ და იყვნენ მისი ერთგული მომხმარებლები. ფანჯარა დაგიბრუნდათ, ეს არის ჩვენი მესამე გადაცემა და სტუმრად მყავს ალექს ჩიქოვანი. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ თქვენგანს ეს სახელი არაერთხელ გაუგია და თუ რას წარმოადგენს, ვინ არის ეს პიროვნება, მოდი ინტერვიუთი გავიგოთ, მას ვესაუბროთ და იმედია თქვენთვის საინტერესო გადაცემა გამოვა. გამარჯობა ალექს. გამარჯობა. მოდი წარუდგინოთ მაყურებელს შენი თავი. ხო, ეს ცოტა რთული ამბავია, წარუდგინო შენი თავი. თუ პროფესიულ ნაწილზე ვილაპარაკებთ, მე ვარ ბრენდის სტრატეგი, 26 წელია უკვე ამ საქმეს ვაკეთებ. თუ განათლებაზე ვისაუბროთ, პირველი ჩემი განათლება იყო ფინანსები და საბანკო საქმე, რომ მეგონა რომ ბანკირი უნდა ყოფილიყავი, მაგრამ ბანკში რომ დავიწყე მუშაობა, მივხვდი რომ ეს ჩემი საქმე არ იყო. ძალიან ხშირად ხდება ასე. ხო, და ხო, ეს კარგია ახლა, იმიტომ რომ რაღაცა რაც მიხვდები რომ არ არის შენი საქმე და ირჩები, ეს ადრე იყო ესე და სამწუხაროდ უამრავი არარეალიზებული ადამიანი დააგროვა ამ ყველაფერს. ხო, მე წამოვედი, ბევრი ადგილი გამოვიცვალე, ბევრი სამსახური ვცადე, მაგრამ ბოლოს მოვხვდი კომპანია GWS-ში, ქართული ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების კომპანია. სადაც ვიყავი გაყიდვების დირექტორი და სადაც შევხვდი 99 წელი იყო ლევან კობერიძეს, რომელიც არის პირველი ადამიანი, ვინც პირველად პრაქტიკაში ბრენდინგი გააკეთა, კონსალტინგი გააკეთა, მგონი მაგანიცოდა პირველი ბრენდინგი. მისგან გავიგონე სიტყვა ბრენდინგი და უკვე იქ მუშაობის 5 წლის მანძილზე, როდესაც შეხება მქონდა როგორც ჩვენ ბრენდებთან ამ ბრენდებს ვაშენებდით, ეს ლევანისგან მოტანილი ცოდნა იყო ამ კომპანიაში, მერე ამას დაემატა ის, რომ GWS იყიდა კომპანია Pernod Ricard-მა, რომელიც არის უშველებელი კომპანია და რაც კი ვინმეს გაუგია მაგარი ალკოჰოლური ბრენდები ნახევარი ამ ხალხის პორტფოლიოშია, ჩივასი, ჯეიმსონი, აბსოლუტი და ასე შემდეგ და იმ ხალხმა დაამატა ეს ასე თქვა ცოდნა ბრენდინგი, რომ ბრენდის შენება და ასე შემდეგ და იქ უკვე ჩამოვყალიბდი და მივხვდი რის იკეთება მინდოდა და არ მოვდები ვარ მას მერე რაც გავაცნობიერე რისი სწავლა მინდოდა და რა მინდოდა მე მცოდნოდა და რისი სპეციალისტი ყოფილიყავი და დავბრუნდი საქართველოს
საქართველოში, მას მერე მე სხვა მიმართულებით ასე ვთქვათ, არ მიმუშავე, ეს იყო სულ ბრენდის სტრატეგია და მინდოდა რომ ალექს ჩიქოვანი რო გაახსენებოდა ვიღაცას, უდრის ბრენდინგს გახსენებოდა. ვახსენეთ, რომ ჯერჯერობით საქართველოში ეს კულტურა ბრენდის შენების და სტრატეგიის წინასწარ განსაზღვრის ან რაღაც კრიზისულ პრობლემების დადგომისას არ არის, მაგრამ აი რო ავიღოთ მაგალითად სტარტაპების მაგალითი, ხო? სტარტაპებს დღეს ქმნიან როგორი ახალგაზრდები, ისეთი ახალგაზრდები, რომლებიც ასე თუ ისე ბაზრის ტენდენციებს უყურებენ. სტარტაპ სამყარო კიდე განსხვავებულია და მე მგონია რომ ამ ხრივ კიდე გვაქვს რაღაც პერსპექტივა, რომ თავშივე გქონდეთ მიზანი, თუ რას უნდა აკეთებდეს მათი კომპანია, როგორ უნდა იზრდებოდეს, როგორ უნდა ვითარდებოდეს MVP-ის შემდეგ რა პროცესები უნდა მიმდინარეობდეს. თუმცა, პრაქტიკაში თუ ქონია ესეთი რამ სტარტაპებთან ჯერ მინდა ვთქვა, ყველგან ვიძახი, ამას სტარტაპი რა არის? სტარტაპი არ არის მორიგი ახალი სახაჭაპურე ან სახიკლი, ხო მართალია? მაგრამ ამ ასეთ პატარა მცირე ბიზნესებსაც ეძახიან სტარტაპებს, რომ ჩვენ სტარტაპი ვართ, ეხა ვიწყებთ და რას აკეთებთ? აი რა ვიცი, ხო, საშაურმეს. ეს არ არის სტარტაპი, ეს არის მცირე ბიზნესი, კი ბატონო, მცირე კომპანია, რომელიც არის ახალი, ხო? სტარტაპის განმარტება, ხო, აი ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ბიბლიის დონის წიგნი სტარტაპების, ასე ვთქვათ, თემაზე რაც არსებობს, იქ წერია ამ წიგნში, რომ სტარტაპი არის ახალი გადაწყვეტილების ძიებაში მყოფი კომპანია და სტარტაპი არ არის შემოქმედებითი ამბავი მარტო. სტარტაპი არის ინოვაცია, ანუ ჯერ რაც არ ყოფილა. ხო? სტარტაპი არის ძალიან სპეციფიური ამბავი და ამას სპეციფიური მიდგომა უნდა ბრენდინგის, მაგრამ რა თქმა უნდა სპეციფიურობა არ ნიშნავს, რომ თავარი პრინციპები გამოტოვებული და მიტოვებულია. ანუ უნდა იფიქროს რანაირ კომპანიას აშენებს, როგორ აშენებს, როგორ უნდა რა შინაარსი უნდა კონდეს, როგორ უნდა გამოიყურებოდეს ეს ყველაფერი და ასე შემდეგ. და რაც თავარია სტარტაპი იდეაში, აი მისი სწორი განმარტებით, სწორედ ის არის, რაც არის ბრენდინგი თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ იდეის ძიებაში მყოფი კომპანია, რომელმაც უნდა გადაწყვიტოს რეალური პრობლემა და არა მოგონილი პრობლემა, ხო? მე მოგონილ პრობლემას ვეძახი, ხა მორიგი საშაურმე და მორიგი სახაჭაპურე და სახინკლე და ასე შემდეგ. კი, თუ რაღაც ისეც გააკეთებ, რომ ახალი იქნება, კი ბატონო, ან ისეთ ადგილას აკეთებს, რაც არ არის, მაგრამ ეს სხვა რამეა და ეს არის სხვისი გათვალისწინების ხელოვნება, ანუ ის სხვა არის მომხმარებელი, რომელსაც პრობლემა უნდა გადაუწყვიტო და ამ ბოლო დროს მე ამ ყველაფერს დავარქვი ბრენდალიტეტი რა, ანუ ისეთი მენტალიტეტის ქონა საქმეში და საქმისადმი ისეთი დამოკიდებულება, რომ შენ მართლა რეალურად ამ ადამიანების გულშემატკივარი იყო, ამ მათი პრობლემის თანაზე არის იყო და გადაუწყვიტო ეს პრობლემა რაც არის. რომელიც სხვათა შორის ან არის ხილული პრობლემა, ან არის უხილავი. ანუ ზოგჯერ ადამიანები ვერ ასახელებენ რა პრობლემა აქვს, იმიტომ რომ არ უნახავს რა. რაღაც აწუხებს, მაგრამ რაც არის, ის არის და მორჩა. ეს პასუხი ბევრ რამეზე აფიქრებს სტარტაპსაც და პრინციპში მეც, იმიტომ რომ ჩემი გამოცდილებით ბევრ სტარტაპთან მეც ასევე მიმუშავია და ყოველთვის ვცდილობდი ხოლმე რომ თავშივე განმესაზღვრა მიზანი. თავშივე მეპოვა პასუხები იმაზე თუ რა და როგორ უნდა გვეკეთებინა მომხმარებლებთან მიმართებაში, როგორი საკომუნიკაციო მესიჯები უნდა გქონოდა და ასე შემდეგ. აი დიდ ბრენდებზე ვილაპარაკოთ მაშინ. აქამდე პრინციპში რამდენ კომპანიასთან გითანამშრომლია? რა ვიცი, საქართველოსთვის ბევრთან, აი ეხლა რამდენიმე ხნის უკან ივნისში სპოტლაიტზე გამოვედი და მაგისტვის ვემზადებოდი და რომ დავთვალე მეტნაკლებად ასე ვთქვათ, გაკეთებული, რო ვთქვათ, გაკეთებული მაქვს სადღაც 50 ბრენდი დავთვალე. ეხლა ვიღაცამ რო ეს თქვას, რომ 26 წელიწადში 50 ბრენდზე მეტი როგორ ვერ გააკეთე, ხო? ეს ძალიან სწორი თქმა იქნება, თუ მე დასავლეთში ვიმუშავებდი, ანუ დასავლეთის ქვეყნებში, ხო? და არა დასავლეთ საქართველოში. იმიტომ რომ ხშირად ებრძვიან ხოლმე. მაგრამ საქართველოსთვის ალბათ ძალიან დიდი რაოდენობაა. მე ესე მგონია, არ ვიცი. დიდი, პატარა და საშუალო ბრენდები. ზოგი ვერ გაცოცხლდა, მინდა გითხრათ და ამან მომიტანა ის გამოცდილება, რომ ეხლა მაგალითად პროექტს არ ვიწყებ, ისე თუ კარგად არ დაველაპარაკე
გავლენის მქონე პირველ პირებს. რომ რეალურად მათ რა უნდათ და ესმით თუ არა, რაზე საუბრობთ. ამ ხრივ ეკოსისტემა თუ გაუმჯობესდება პრინციპში და დამოკიდებულება, ანუ ბრენდებთან, მერე შესაბამისად ეს ყველაფერი აისახება დასაქმებულებთანაც, სწორ დავალებებს მიიღებენ. ან ყოველ შემთხვევაში რომ იმუშავებენ, ხელს მაინც არ შეუშლიან. ესეც ხომ თავისებურად საქმეა. კი, მაგრამ ნახე, კარგი რამე თქვი, რომ დასაქმებულებთან მიმართებაშიო. ხო, ბრენდი ხო შიგნიდან გარეთ შენდება. არ არსებობს ბრენდი, რომელსაც შენ მარტო გარე გააშენებ. ეგი როგორი ამბავია, იცი, აი ადამიანები რომლებიც არსებობენ და ბოლოს რო იშიფრებიან ეს ადამიანები, რომ აი ვაიმე სახში სხვანაირია და გარეს სხვანაირია რა, ხო ხდები რა. ეს არის დამღუპელი, როგორც ადამიანის რეპუტაციისთვის, ისე ბრენდისთვისაც რა, იმიტომ რომ ეხა აქ შიგნით თუ ქაოსი გაქვს და საშინელი ისა გაქვს მდგომარეობა კომპანიის შიგნით და რაღაცა ეს კორპორატიული ინტრიგები და უბედურება, ეს ყველაფერი გარე გავა. იმიტომ რომ როგორც ქართული ბრენდინგული ასე ვთქვათ, ჩვენი წიაღიდან მოძიებული სიტყვები ამბობს, კოკასაში ნა რაცაც დგას, იგივე წარმოდინდების, ეგ არის. რაც ხდება კომპანიაში ის გამოვა გარე. მაგალითად მიმუშავია კომპანიაში, სადაც და გამოგიცდია, საქართველოში მიმუშავია და ხო, ანუ მარკეტინგში მაგალითად მიმუშავია კომპანიაში, სადაც ჩემი ხშირი გამოჩენა ამ კომპანიისთვის იყო, რომ მე ძალიან შენ ირგვლივ ტრიალებს ყველაფერი და მე შენ იქნები ჩვენ კომპანიასთან ასოცირებული და შენი პიარი მიდის ამ შემთხვევაში და შენი რეკლამა მიდის და ამ შემთხვევაში და მოდი არ გამოჩნდე. რაც ძალიან არასწორი დამოკიდებულებაა, გეთანხმები და ბუნებრივია ამ კომპანიაში დიდხანს არ დავრჩენილ ვარ. აი JSL იყო ერთ-ერთი კომპანია, სადაც მე მუშაობა დავიწყე 11 წლის წინ call center-ში. სწორედ მან გადამაწყვეტინა არქიტექტურის მერე რომ წავსულიყავი მარკეტინგში და ეს იყო ბრენდი დღეს რომელიც მე არ შემხვედრია ქართულ ბაზარზე მსგავსი. ეს იყო ბრენდი, რომელსაც მე დღემდე მივტირი. მე მივტირი სულ ყველგან. ჯერ ესეთი მივტირი, იმიტომ რომ ეს ბრენდი იყო მართლა აი საქართველოში თუ ვინმეს მართლა ეს თქვა რაღაც კლასიკური მახასიათებლები ბრენდი შეიძლება კონდეს, JSL ნამდვილად იყო ერთ-ერთი მათგანი. თანამშრომლებთან ნამდვილად თანამშრომლები, მე ვიცნობ JSL-ის თანამშრომლებს, ვისაც უმუშავია სხვადასხვა დროს JSL-ში და მომისმენია მათი საუბარი. ეს ერთი, მეორე JSL-თან მე მქონდა ურთიერთობა ისეთი, რომელმაც მომიტანა უდიდესი გამოცდილება, იმიტომ რომ როცა ტელიასონერა მიყიდა კომპანიები და გააერთიანა ერთი ბრენდის ქვეშ, ამას აკეთებდა უზარმაზარი და უმაგრესი ბრენდის სტრატეგიის კომპანია Landor Associates-ი, რომელიც აქაც ჩამოსული იყო და იმუშავა და მე ის მათ ამირჩიეს როგორც ლოკალ სააგენტო, ლოკალური სააგენტო, რა თქმა უნდა, მაგ დროისთვის JSL-ში მომუშავე გოგონების დამსახურებით ეს იყო მარიკა ლორია და ეს იყო ეკა ყიფიანი, რომლებმაც ასე ვთქვათ შეთავაზეს ჩემი თავი აი ამ Landor Associates როგორც ლოკალური სააგენტო და მათთან ურთიერთობით ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე რა. კი იყო ნამდვილად ერთ-ერთი ბრენდი, რომელიც ასე ვთქვათ მე მივტირი და მე რო ყოფილიყავი ნამდვილად არ ვაკრიტიკებ ხან რაღაცა ის უარყოფით კონტექსტში არ ვიძახი, მაგრამ როცა მოხდა JSL-ის შესყიდვა სილკის მიერ, რა მე JSL-ს დავტოვებდი თავარ ბრენდად ვიდრე თქვათ ისა. ზუსტად, გეთახმები მაგნაცოლში. როგორც ბრენდი იყო მართლა ძალიან ძლიერი და კარგი. მაგას მე მენეჯმენტის ძალიან დიდი ცვლილებაც მოყვა და ძალიან ბევრმა კარგმა თანამშრომელმა დატოვა სამსახური და მთლიანად შეიცვალა პრინციპში დამოკიდებულებები შიდა სტაფის მიმართ. ხო, კულტურებია, ორი სხვადასხვა კულტურაა და დომინანტი რომელიც არის ის ჭამს მეორეს. თუმცა პირიქითაც ხდება ხოლმე მაგალითად Amazon-მა იმიტომ იყიდა ის Zappos რომ იმის კულტურა დაენერგა Amazon-ში მთლიანად რა. თუ შორის ამდენი წელი გავიდა და დღემდე ძალიან ჩემნად ბევრ ნათესავს ახსოვს რომ იქ მუშაობდი და რამე თუ დასჭირდებათ ნომრებთან დაკავშირებით JSL-ი ხო აღარ არსებობს ახლა Silk.net-ია. მირეკავად მე და მე მეკითხებიან. გონიათ რომ ახსოვს. ანუ იმდენად ყველა თანამშრომელი ვიყავით ბრენდის ამბასადორი და დამცველი და რაღაცას ცუც თუ იტყოდნენ აი არიჭერს ან რაღაცა მსგავსი ხო? მაშინ ხა ესეთი ფართოდ გაშლილი დაფარვის არეალები არისო. ანუ ხმალაღმოღებულები ვიბრძოდით ყველა, ანუ რას ქვია, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ მე კიდე ფრონტში ვიყავი და გერდა ბექში, call center-ს ოპერატორი ვიყავი თავი და მე გაყიდვებში მუშაობდი, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყველაზე მეტი წნეხი მოგდიოდა ზარები, მაგალითად call center-ში, ხო? და ძალიან აქტიური შემოწმება, კონტროლი, მოსმენა, შეფასებების სისტემა და ასე შემდეგ, ანუ
ძალიან დიდ პრესინგს განვიცდიდით, მაგრამ მაინც გვიყვარდა ჩვენი კომპანია. ხო, იმიტომ რომ ამას რაღაც აკომპენსირებდა, ხო მართალია. ხო, ეხა ადვილიო ჭადა ყველის ჭამა, ისიც როცა თბილიაო, თორე ცივი ძნელიაო, მამა ჩემ მეუნებოდა რა. ხო, ეხა ადვილი და პრესინგის გარეშე არაფერი არ გამოვა, მაგრამ ამას რაღაც აკომპენსირებდა, ხო მართალია. მაგრამ შენ თუ გონია რომ ნაკლები როლი ქონდა ჯეოსელის ბრენდინგში, ბექში რო იყავი, ძალიან ცდები, იმიტომ რომ ჯეოსელის და ყველა ბრენდის რეპუტაცია, ხო? ეხლა ჩემი ასე ვთქვათ 26 წლის თავზე თავს ვაძლევ უფლებას რომ ჩემეული გაგებები შემოვიტანო რა ბრენდინგში. და ვამბობ რომ ბრენდი ერთი სიტყვით ემოცია კი არ არის, რეპუტაცია, რომელიც ემოციასაც მოიცავს. და ეგ რეპუტაცია ბრენდის, ანუ რა მართლა რეალურად საქმეზე რომ მედგება, რას წარმოადგენს ბრენდი, ბექია და არა ფრონტი. ვთქვით, ანუ ფრონტს გულისხმობ გარე კომუნიკაციას, თორე ფრონტიც როგორ გელაპარაკება თანამშრომელი და ხო, შეხების წერტილები. რო არ გლანძღავს ელემენტარული შესაბამისად. მე ის ქართულობის მომხრეც ვარ ბრენდინგში, ანუ უკან ვინც არიან, ვინც არ ჩანან, ეგრეთ წოდებული ბექი, ის ხალხი იმ ხალხმა შეიძლება ბრენდის ბედი გადაწყვიტოს რა. იმიტომ რომ ჩემი ასე ვთქვათ ფილოსოფიით თუ ბრენდი ერთი სიტყვით რეპუტაცია, დადებითი რეპუტაცია. ბრენდინგი არის აქციელი, მეტი არაფერი, ერთი სიტყვით. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ადამიანსაც, ბრენდსაც და ყველაფერსაც, ყველაფრისადმი რეპუტაციას განსაზღვრავს საქციელი, ანუ ინგლისურად პერფორმანსი რა. აი ეს არის. ამიტომ ეს საქციელი ბექია, ანუ უკანა მხარეა. და ეს ხალხი როგორ იქცევა, ხო? ეს არის მენეჯმენტის გამოხატული ნება გადატანილი HR დეპარტამენტში, რომელმაც უნდა იზრუნოს იმაზე, რომ ეს ადამიანები ისე მოიქცნენ, როგორც ჭირდება ბრენდს რომ მოიქცენ. კი, ამიტომ უნდა იყვნენ კმაყოფილები, ბედნიერები, შესაბამისი პირობები უნდა ჰქონდეთ შექმნილი. კი ბატონო და არ უნდა ეძახო, რომ ჩვენ აქ ერთი ოჯახი ვართ რა. აი მეზიზღება ეს ფრაზა, ჩვენ აქ ერთი ოჯახი ვართ, რო იძახიან ყველას მიმართავ, ვინც მოგვისმენს, რომ ხალხნო ოჯახია და სამსახურია რა. იმიტომ რომ როგორ არის რაღაცები მოსულა და ოჯახში ხო, ოჯახში რაღაცები სხვანაირად ხდება და აქ ვერ მოხდება ისე. ამიტომ ნუ ვიტყვით რომ ოჯახი ვართ, ვთქვათ რომ ვართ მაგარი კომპანია, სადაც ყველას მოსვლა გვისწორდება. აი ეხლა რაც არ უნდა პარადოქსულად ჟღერდეს, მე ამ ადამიანს ვერ დაუკარგავ რა იმ დამსახურებას, რაც მას აქვს და აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ აი ჩემი მუშაობის პერიოდში GWS-ი ვახსენე, ხო, GWS-ი როდესაც სადაც გამიმართლა რა ძალიან, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ამას ჩამოყალიბდი, ძალიან ბევრ ამას გავიგე, ნახევარი მსოფლიო შემოვიარე და ვნახე რა არის ის, რაცაც ბიზნესი ქვია და ასე შემდეგ და ჩემ ცხოვრებაში გარდატეხი შემტანი ადამიანები გავიცანი რა. და უნდა ვთქვა, რომ როდესაც თვითონ მართავდა კომპანიას ლევან გაჩეჩილაძე, იგივე გრეჩიხა, ხო? ლევანი იყო ძალიან კარგი ლიდერი, მომსმენი, დელეგირების მომცემი, ასე შემდეგ და ამ კომპანიაში კი იყო პრობლემებიც, ისიც ესეც, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაგალითად, ჩვენ გქონდა ესეთი ტრადიცია, ჩვენ და არა დავალებული ან შემოთავაზებული. ჩვენ დირექტორებმა დეპარტამენტის განყოფილების უფროსებმა ვთქვით, რომ მოდი რა ყოველ 2 იანვარს მივიდეთ ოფისში, რომ რაღაცა დაგვებედოს, კარგად ვიყოთ და ასე შემდეგ. ხვდებით? ხო, მოდი ფრილანსერებს დაუბრუნდეთ მაშინ. ბევრ ფრილანსერთან გიწევს მუშაობა? თუ რეგულარულად იცი რა, არც ისე ბევრთან მიწევს მუშაობა, იმიტომ რომ ავად თუ კარგად აქამდე მოვედი რა. მეც მაქვს ჩემი რაღაცა რეპუტაცია და მე ძალიან უფრთხილდები ამას და თან პირდაპირ მორალური ვალდებულება მაქვს, იმიტომ რომ ხო იცი ესეთი გამონათქვამი როა, რომ როცა არავინ არ გიყურებს მაშინ რასაკეთებ, ჩანს მერე გარეთო რა, ხო ხდები, ეს არის უნარის დახვეწაზე, მე ძალიან ვუფრთხილდები პროცესს და შედეგებს, რომელსაც მე დავუდებ ჩემ დამკვეთს. ხვდებით? ამიტომ ძალიან ვფრთხილობ ფრილანსერებთან მუშაობაზე ნებისმიერი მიმართულებით. ძირითადად მე მჭირდება დიზაინერები. და ის ზოგადად როგორი წარმოდგენა გაქვს ან პრაქტიკაში თუ გქონია კეთილსინდისიერთან, არაკეთილსინდისიერთან უბრალოდ ურთიერთობა და როგორ ფიქრობ აი ამ ხრივ რა მდგომარეობაშია? იცი რა, მე პირადად ნაკლებად გქონია არაკეთილსინდისიერებასთან შეხება, იმიტომ რომ ძირითადად
როგორც თქვი, ისეთ ადამიანებს ვემუშავები, რომელსაც ვიცნობ წლებია და ურთიერთობა მქონია. ხო, კომპანია და ფრილანსერებიც რა, ფრილანსერებიც რა თქმა უნდა ბევრი. და შესაბამისად ეს ამბავი არ მქონია. ანუ როცა პრობლემები ყოფილა, თქვა გვილაპარაკია და ის რა ქვია, მოგვიგვარებია. მაგრამ არ დამჭირვებია რაღაცა ზედმეტი რაღაცეები. თუმცა რასაც მე ვუყურებ, ხო, ფრილანსერიც არის და ფრილანსერიც რა. როგორც ყველგან აბსოლუტურად საქართველოში, ეხლა შეიძლება ეს არ იყოს სასიამოვნო სასმენი ვიღაცეებისთვის, მაგრამ თვითონ სტატუსი ფრილანსერი არ განსაზღვრავს მის ხარისხს. მე რა ფრილანსერი ხარ, ხო? ფრილანსერი უნდა იყოს მიუხედავად იმისა, რომ ფრილანსერია, ანუ თავისუფალ მოღვაწეობაში, მუშაობაში მყოფი ადამიანი, ის მაინც მე ვფიქრობ, უნდა იქცეოდეს როგორც პროფესიონალი, როგორც მოიქცეოდა, თქვა, კარგი გამართული კომპანია, როცა მისი სიტყვა არის სიტყვა. ვადა, როდის ჩაგაბარებს, მისი ცოდნა, რომ გაიგოს რა გინდა და რა გჭირდება, ხო ხვდებით? ამის პრობლემა არსებობს საქართველოში მოსმენის და გაგების. მოსმენის პრობლემა მეც მაქვს სხვათა შორის, იმიტომ რომ 26 წელი ბრენდინგში რო ვარ, ამ 26 წლიდან 18 წელი ლექტორი ვარ და მგონია რომ სულ მე უნდა ვილაპარაკო და ეს მართლა დიდი პრობლემაა, მაგრამ ბრენდის, ანუ აი რო ვილაპარაკეთ რა, ბრენდი საიდან იწყება, წარმატებული ბრენდი არის პროდუქტი და მომსახურება, შექმნილი მას მერე რაც ვიღაცამ დაინახა და გაიგო რეალური პრობლემა რა არის, ხო ხვდები? ეს უნდა გაიგო და მოისმინო რა და ამასაც პროფესიონალიზმი ჭირდება. ცოდნა ჭირდება, გამოცდილება ჭირდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა. რაღაცეები არის, რასაც ცხოვრებისეული გამოცდილება ჭირდება, ასაკი ჭირდება რა. ახლა არ ვიცი, შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ აუ ახალგაზრდებს დაიტაკა, მაგრამ გეთახმები მაგაში, აი ჩემ ჯგუფიდან გამომდინარე ფრილანსერის ეს ცოდნა გარკვეულწილად დავაგროვე და გამოცდილება პრინციპში რასაც ვუყურებ ფრილანსერების მუშაობის სპეციფიკას. ანუ რეალურად ეხლა რა პრობლემებიც არის და ნელ-ნელა გვარდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უკვე ხმამაღლა ლაპარაკობს ამაზე, ფრილანსინგის უარყოფით თვისებებზე. ეს არის რომ კი, ხანდახან საჭიროა ნეტვორკინგი, ხანდახან საჭიროა ერთად, ერთ სივრცეში მუშაობა. ელემენტარული რომ ადამიანებმა ერთმანეთი უკეთ გაიცნონ და შესაბამისად უკეთ გაიცნონ ბრენდი. და ის ხედვა, რაზეც ისაუბრე, რომ ხანდახან შეიძლება ერთი დიზაინერი მართლა არ ყავდეს full time და არ ამუშაო ყველა პროექტზე, არის სრულიად მართალი და სრულიად ჯანსაღი დღევანდელობასთან მიმართებაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ მხდება მეც სივრცეში, სულ რომ აი ხვდები პირდაპირ რომელი დიზაინერის გაკეთებული. ინტერიერის დიზაინი ავიღოთ მაგალითად. ყოველთვის შეხედავ ნამუშევარს, ყოველთვის მიხვდები ვისი გაკეთებულია. ინდივიდუალიზმი აკლია, თითქოს აი იკარგება, გატრენდდება ერთი ფრილანსერი, ერთი პროფესიონალი და მეორე ყველა აიტაცებს და ამასობაში კოპირება მიმდინარეობს. ამასობაში მიმდინარეობს კოპირება, რაც რა თქმა უნდა სფეროსაც აზარალებს. იცი რა, ეს კოპირება თუ დასრულებადია, კაია, იმიტომ რომ აი რა გუშინ წინ მოვისმინე, აი ამომიგდო rilsi რა. იოჯი ამამოტო ლაპარაკობდა რა, რაღაც ინტერვიუ ჰქონდათ თუ ვინ იყო, არ მახსოვს, რომელიღაც იაპონელი დიზაინერი, რომ ვინცო მოგწონსო ახალგაზრდა რო ხარო, აკოპირებ, მაგრამ თუ ფიქრობ, რომ შენი გინდა გააკეთო, აკოპირებ და მე შენ თავს პოულობო რა, ხო ხვდები რა და მგონი ეს ცოტა გვაკლია რა, იმიტომ რომ სამწუხაროდ არა მარტო საქართველოში, არამედ სოფლიოშიც რაღაცა ესეთი ამბავია გამეფებული, ამ იზიმანი ადვილი ფული რა, მარტივად, აი ამ ბოლოს ძალიან ხშირად ვისმინო, კაცო მუშაობა არავის არ უნდა და ხო ეს იგზნობა. ხო ხვდებით? ხანდახან ჩემთასაც ვიჭერ ამას რა, ხო რაღაცა, მაგრამ არა მე დისციპლინა და აბა და შეიძლება და ასე შემდეგ და ამიტომ რაღაცა რომ დაინახა ტიპმა რომ ეს იყიდება და ეს კაია მოთხოვნადია, დავაი მოდი მეც გავაკეთებ. ანუ საკუთარი თავის ძიებას და საკუთარი სტილის შექმნის ასე გამცდელობები ცოტაა რა, იზიმანის ამბავია. თუმცა არიან ადამიანები, ვინც შეიძლება ამას აკეთებდეს, მაგრამ ფიქრობს რომ მე ჩემი შექმნა რაღაც ინვესტიცია ჩავდო რაღაცა. მოკლედ ძალიან არეულია, როგორც სოფლიოში ისე აქაც. უბრალოდ მე ვისურვებდი რომ
ქართველები გაცილებით პროფესიონალები და ისეთი ეგ time management-ის ბრალია, არ გვაქვს. არა მარტო time management-ი, საერთოდ ყველაფერი ხო აქედან მოდის twin-იდან, მენტალური ამბავია რა, როცა დაალაგებ და შენ იცი, რომ გინდა იყო მართლა პროფესიონალი და ეს სიტყვა რატომღაც გაიცვითა რა, სპეციალისტი და ექსპერტიც როგორ გაცვითეს, ხო არა და რა მაგარი სიტყვა. ეს ასოცირდება იმასთან, ვინც საქმე იცის, მაგრამ საქმე შეიძლება იცოდე, მაგალითად როგორ იქცევი გააჩნი. როგორ იქცევი, როგორ უწევი. ეს ხელოსნების ამბავია, ხო იცი? საკუთარ თავს როგორ აკონტროლებ. მაგარი კაფელში კი აცმაო, მაგრამ რა ვიცი, დაგტანჯავს რა, დაიკარგება რაღაც. აი, აღარ არის მაგარი კაფელში კი რა, ხვდები? იმიტომ რომ მირჩევნია რომ მოვიდეს ადამიანი და მიმიკრას ის კაფელი იმ ბოდაში რაშიც დამპირდება, ვიდრე მოვიდეს და რაღაცა ფინტები ატაროს და 3 თვეს ვზდიდიო რა. ანუ საერთოდ პროფესიონალიზმი რა არის, ამაზეც უნდა ჩამოყალიბდეთ და სწორად თქვი, მარტო საქმის ცოდნა არ არის რა, როგორ იქცევი ეგ არის რა, ბრენდინგიც ეგ არის. პერსონალური ბრენდინგიც მით უმეტეს ადამიანის საქციელია. ხო, ის ეხლა გამახსენდა რა კითხვაც მქონდა მაგასთან დაკავშირებით. HR-ის როლზე რა, რეალურად მართლა კომპანიებში ხანდახან მოდიან თანამშრომლები, რომლებიც შეიძლება იყვნენ პროფესიონალები, ძალიან კარგი გამოცდილებით, გასაუბრებაზე თავი კარგად წარმოაჩინონ, მაგრამ მათი ხედვა, მათი აი visions რო ეძახიან, აი ხედვა. ხედვა არის სრულიად აცდენილი კომპანიის შიდა კულტურასთან. მერე მათი სინერგია ვერ ხდება, თანხwebdriver ვერ ხდება მენეჯმენტის. ვერ იქნება აცდენილი კომპანიის შიდა კულტურასთან, თუ ეს ადამიანი მოძიებულია კომპანიის ვინაობიდან გამომდინარე. ეგ კი. ეგ ხდება იმიტომ, რომ კომპანიის შიდა კულტურა არ არსებობს და სტრატეგია არ არსებობს. სამწუხაროდ ეხლა ამ ბოლო დროს ეს შიდა ბრენდინგის, ხო, employee ბრენდინგის, ასე ვთქვათ, გაპოპულარულდა მეტნაკლებად და ჩემდა საუბედუროდ ადამიანებს გონიათ, რომ employee ბრენდინგი, ანუ დამქირავებლის ბრენდინგი სხვა რამეა. და ბრენდინგი სხვა რამეა რა. არა და ვიძახი ხმამაღლა, ვისაც უნდა დაველაპარაკები და მოვიყვან უამრავ არგუმენტს რა, რომ ბრენდის სტრატეგია არის ბრენდის სტრატეგია, ანუ ბრენდის ვინაობა და რაობა და აქედან გამოდის ყველაფერი. როცა ბრენდის სტრატეგიას აყალიბებ, იცი როგორც მისი მამოძრავებელი იდეაც, ხედვაც, მისიაც, ოღონდ ეს ბლა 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 არა, მართლა რასაც მიყვებია, ღირებულებების და პერსონიფიკაციას. და პერსონიფიკაცია ესე უბრალოდ რომ დაწერენ ხოლმე, რომ რაღაც ეგეთი კაი ტიპია, ეს არ არის. რეალურად რა და ბრენდი რო ადამიანი იყოს, როგორი იქნებოდა და როცა ეს არსებობს, მაშინ ეგრეთ წოდებული გამაზვები ნაკლებია. შეიძლება მოხდეს, მაგრამ ნაკლებია რა. ხო, რა. იმიტომ რომ ვიცი კომპანიები, რომლებიც აი ხო, ესე იგი იმათ არა აქვს განსაზღვრული რა. ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე და რეგულარულად მარკეტინგი, PR-ი 2-3 თვეში ერთხელ აიყვანენ და შეეწყობიან გაუშვებენ. ერთი პრობლემაც არის რეალურად, ხანდახან აყავთ კომპანიებს პროფესიონალები. აქვთ რაღაც ხედვა თანხwebdriver, ასე ვთქვათ, მაგრამ არ აძლევენ მუშაობის საშუალებას. ისევ და ისევ მივდივართ იმაზე, რომ არ აქვთ ბრენდის სტრატეგია შემუშავებული. არა, ბრენდის სტრატეგიაც შეიძლება გქონდეთ, მაგრამ არ მიცენ მუშაობის საშუალება გამომდინარე პირველი პირების და გავლენის მქონე პირების მენტალური მოწყობიდან გამომდინარე, ანუ ტვინწყობიდან, როგორც მე ვთარგმნე მაინდსეტი რა. და დღეს ძალიან ბევრი ქართული დელეგირების მიცემა არ ვიცი, ხო, რაღაცა ისა. უამრავი ძალიან ცნობილი ადამიანი არის რომლის გამონათქვამებში ფიგურირებს, რომ თუ დიმიტრი გელოვანს ეძებ, მაშინ რატო ეძებ, თუ არ აძლევ მუშაობის საშუალებასო რა. თუმცა მათ შორის ქართველებიც არიან, მაგალითად ძალიან გული წყდება ხოლმე და ვცდილობ, რომ ეს ხალხი გავრიო. გავრიო კი არა, გავაგებიო ადამიანებს. მაგალითად, როცა ჩვენ საუბრობთ ამ თემაზე და მოგვყავს მაგალითებად ჯობსი და ვიღაცა A და I და Starbucks-ის შემქმნელი და ჰენრი ფორდი და რაღაცა, არც ერთზე ნაკლები მეტი თუ არა არ იყო მაგალითად ნიკო ნიკოლაძე, რომელიც იყო უშემსრულებლესი კაცი, იდეის გენერატორი, მე ამის აღსრულებელი და ნიკო ნიკოლაძე ეგრო არ ყოფილიყო პარიზის გასანათებლად, ანუ ელექტროფიკაციისთვის არავინ არ მიიწევდა. ის იყო ხო, ის ამბავი. და ნიკო ნიკოლაძე იძახი ამბობდა რომ დღეს მარტო ცნობილია ქართველებში ფოთის აღმშენებლად, მაშინ როდესაც კი არა, რა, ფუნიკულიორიდან დაწყებული უამრავი პროექტები და სხვათა შორის
ამ პარიზის განათების პროექტის მერე რაც ჰონორარი აიღო, იმის ნაწილით ის ეიფელი წამოიყვანა და ბორჯომში რო ხიდია ეიფელის ფაქტურა რო აქვს, ხო? იმ კაცს ააშენებინა ეიფელს ის ხიდი. ეგ ისტორია მართლა არ ვიცოდი. ხო, კი, და უამრავი რამე რა და ძალიან მაგარი იყო და ნიკო ნიკოლაძე იძახდა რომ თუ იპოვე ადამიანი ისეთი რომელიც მაგარიაო, მე იმას ხელი აღარ შეუშალო, მიყევიო. ამას იძახდა დავით სარაჯიშვილი და უფრო მეტად მისი მეუღლე ეკატერინე ფორაკიშვილი, რომელიც ასე ვთქვათ, ცოტა დაიჩაგრა არა და სარაჯიშვილის ასე ვთქვათ, თელი ეს წარმატება ფორაკიშვილზე დგას, აი ამ ქალბატონზე. ის იყო მაგარი CEO, მოდი ესე ვთქვათ რა. ხო, რეკლამა გამომივა, მაგრამ ბიზნეს ისტორიები საქართველოდან რეალურად ძალიან გამოსადეგი წიგნია, ვინც მუშაობს ზოგადად ამ სფეროში მარკეტინგში. რა ვიცი, ზოგადად უნდა იცოდეს ნებისმიერმა ქართველმა. ბიზნეს ისტორიები საქართველოს. ის ხო, რა თქმა უნდა, ძალიან კაი, როგორ გაიცნო. რამდენი წელი მაქვს? კი ბატონო, ზუსტად, მაგრამ მე ვთვლი რომ ადამიანებს თუ უნდათ როგორ თქვა, ცოტა გამხნევდნენ, მოდი ესე ვთქვათ, მიხვდნენ რომ ბრენდინგი და საერთოდ საქმის კეთება, ბიზნესი იდეაში ჩვენთვის უცხო ამბავი არ არის, იმიტომ რომ ნიკო ნიკოლაძე არის ეგეთი წიგნი და ძალიან ეს ყველაზე მეტი ინფორმაცია თუ კი მოიპოვება ერთ ადგილას. კი. იმიტომ რომ ანუ პატარ-პატარა ინფორმაციები ამ წიგნში, რომელიც წეგან ვახსენეთ, თუმცა ესეც ძალიან ფართოდ გაგიშლით არეალს იმაზე, თუ მართლა საქართველოში რეები ხდებოდა. არა მარტო ის, არამედ ძალიან ბევრ ცნობილ ქართველზე, რომელსაც გაცილებით მეტი აქვს გაკეთებული, ვიდრე უბრალოდ კონკრეტული ნიშა, მაგალითად ლაღიძე ავიღოთ, ხო? რეკლამა გამოგდის, მაგრამ არა უშუალოდ. არა, რატო გამოგდის რეკლამა, კაცო? რაც უფრო მეტად შეეწყობა ამ ცნობიერების ამაღლებას ხელი, მით უფრო კარგია ჩვენთვის, ყველასთვის და აი ლაღიძეზე გეტყვი რა. ესე იგი, ლაღიძე ის რომ ბრენდინგი ისეთივე ძველია, როგორც კაცობრიობა, მე ესე ვიძახი, ესე ვიწყებ ლექციას და მასში არაფერი არ ხდება, რაც არ ხდება ადამიანის ცხოვრებაში და ეს არის რაღაცა ლოგიკა, დამოკიდებულება საქმისადმი. აი მიტროფანე ლაღიძემ გამოაცხადა და უთხრა მის კოლეგებს, რომ მე ვქმნიო საზოგადოებასო, რომელშიცო ყველას შემოგიშვებთო, ვისაც ფული კი არ გაინტერესებთო, სახელი გაინტერესებთო, ხვდები? ხა სახელი იმ დროინდელი ტერმინოლოგიიდან ბრენდია რა, რეპუტაცია. და ამ ასე ვთქვათ, ასოციაციის თუ რა ვიცი, კოლექტივის თუ რაღაც მიზანი მიტროფანი ლაღიძის იყო, რომ ჩვენ შევქმნათ ისეთი ხილეული წვენები, რომელიც საერთაშორისო საქვეყნო სახელს მოგვიტანს. და იარეს გამოფენებზე იმაზე და ოქროს მედალზე აიღეს და ასე შევხვდებით. ანუ ბრენდს აშენებდა. და ძალიან გულიმწყდება რომ დღეს ლაღიძე აი ესეთ მდგომარეობაშია რაშიც არის და სადაც მივდივარ მაინც თუ დავინახე რომ არის აუცილებლად ყიდულობ. კი მეც, მაგრამ ეს ის ბრენდია რომელიც უნდა იყოს, რა ვიცი, აი საერთოდ სხვაგან, იმიტომ რომ არ ვიცი ხა ეს ვინ მოიფიქრა და როგორ მოიფიქრა, მაგრამ დღეს ამაზე ბრენდები ოცნებობენ და ამას ჩალიჩობენ, რომ ეს პოზიციები კონდეთ, ხო? ლაღიძე იყო ფაქტობრივად საქართველოს და საუბედუროდ საბჭოთა კავშირის სავიზიტო ბარათი. და ეს ხაჭაპურის თემა მიბმული და ლაღიძის სახაჭაპურეები და ხო, აი მთელი თემა, ხო, ამიტომ ძალიან გულიმწყდება, რომ ის არ არის ისეთი აი რაღაცა აი ძალიან მძლავრი ბრენდი დღეს და არ ანგრევს აქაურობას და სხვები იმას შვებიან რა. ხო, რომელი ბრენდებია, რომელიც ანგრევენ აქაურობას? რა ვიცი ხა ეს ძალიან ისეთი ის იქნება, რა ქვია, მაგრამ აი ჯეოსელი ხო თქვით, რომ ანგრევენ რაღაც დადებითი, რომ აი უყარს რაღაცა ხა. მე ვერ ვიტყვი, რომ აი ესე ვერ განვასაზოგადოებ ბოდიში, განვავრცობ ამ ყველაფერს, მაგრამ ბრენდები, რომელსაც მე სიმპათიით უყურებ ძალიან, არის მეტწილად ბრენდები, რომლებიც უფრო ახალგაზრდა თაობამ შექმნა რა. და ეხა არ დავასახელებ რა, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირს ერთი რამ საქართველოში. თუნდაც ახალგაზრდები დაიწყებენ რაღაცას კარგად, 2, 3, 4, თუნდაც 5 წლის მერე გონიათ, რომ მორჩა საქმე გაკეთებულია. არა და ეს არის ბრენდის, რა ვიცი, ის რა ქვია, აქვია ეს ბაგაბაღის
ისა რა ქვია, ასაკია რა, 5 წელი, ხო? ეხა ბრენდინგი არის მარათონი, ბრენდის შენება და ამიტომ მეშინია თვალი არ ეცეთ. ამიტომ არ დავასახელებ, მაგრამ უფრო ახალი თაობის შექმნილ ბრენდებს, მაგრამ აუცილებლად დავასახელებ იმის გამო, რამდენიმე ბრენდს, რაც არის საქართველოს ფარგლებს გასვლა, რომელიც ვიღაცებს ერთი შეხედვით წარმოუდგენელი ეგონათ რა. ამიტომ მე არც ერთ მათგანთან არ მიმუშავია, აქედანვე ხავს უსვავ, რომ ვინმე არ იფიქროს, რომ ალბათ რაღაცა ისა და იმიტომსა. არც ერთ მათგანთან არ მიმუშავია, ვეტრფი შორიდან და ვეტრფი იმის გამო, რომ ჯერჯერობით ეს ბრენდები დიდი ხანია შედარებით არსებობენ ბაზარზე და არიან ისეთები, როგორიც იყვნენ რა. და გავიდნენ საზღვარგარეთ რა, რაც ძალიან მახარებს. ეს არის ანტრე, რომელიც ლონდონში უკვე მე მგონი მეორე ფილიალს აკეთებს და როგორც ჩემმა ლონდონელმა ნაცნობებმა მითხრეს, ძალიან ბზნული გადაწყვეტილება მიუღიათ. აქ თუ აქცენტი მეტად ევროპულზე აქვს, იქ უფრო ქართულზე ყოფილა და ძალიან ჭკვიანური ამბავია, იმიტომ რომ ხა სენდვიჩით იქ ვერავის ვერ დაეტაკები რა. ხო, უშველებელი ბრენდები გყავს. და ერთ-ერთი ჩემთვის უსაყვარლესი ბრენდია 8000 მოსავალი, რომელმაც ბერლიში გახსნა ფილიალი. ეს უსაყვარლესი ბრენდი არა მარტო იმიტოა, რომ ეს გააკეთა, არამედ აი ისეთი ატრიბუტები აქვს, რომლის ავტორიც დიდი სიამოვნებით ვიქნებოდი რა. ხა ჯერ მარტო სახელი ქვია ისეთი, რომ მთელი ისტორია სყვება ქართული მეღვინეობა მევენახეობის, ხო 8000 მოსავალი ყველაფერს ამბობს. ხო და მიხარია, რომ როგორც გავიგე, ასევე თუ არ ვცდები, პრაღაში იხსნება სკაჯუს ბარი. ვაუ. ხო. ვაუ. ყოველ შემთხვევაში ჩემ გადაცემაში დიდი პოდკასტი, ალექს ჩიქოვანის დიდი პოდკასტი რო გავაკეთე, იქ მინდოდა მიმეწვია დამფუძნებელი გიორგი და მითხრა, რომ ეხლა ისე დღეში ვარ, რომ დიდი ბოდიში და შემდეგ სეზონზე კი ბატონო და აი პრაღა და ასე შემდეგ. ეს არის ყველაფერი, რასაც ქვია რუმსი და აი მის გარშემო რა, ეს აჭარა ჯგუფი, რომელიც საოცარ რაღაცებს აკეთებს. მეც რატო არ გამახსენდა კი. არ მიმუშავი არც მათთან. მანდაც იგივე კულტურა აქვს, როგორც ჯეოსელშია, როგორც ვიცი თანამშრომლები. ხო, იმიტომ რომ კი ვიცნობ ადამიანებს ვინც იმუშაობენ, მათ შორის მარკეტინგში ერთ-ერთ წამყვან პოზიციაზე ასევე ჩემი სტუდენტი, ჩემი თანამშრომელი იყო და ძალიან მიყვარს ანი გვათოა. მუშაობს და ვიცი რა ხდება, როგორ ხდება, მაგრამ აი ესეც რა, მინდა რომ აი ახალგაზრდებს ვინც რაღაცას იწყებენ, დააკვირდნენ უბრალოდ, რითი გახდა ეს ბრენდი ისეთი, როგორიც დღეს არის რა. და ეს არის გაბედულობა ისა და აი ძალიან მაგარ რაღაცებს აკეთებენ, ხედავს ისეთ რაღაცას, რასაც სხვა ვერ ხედავს რა და ამიტომ აუცილებლად უნდა დავასახელო და როგორც ვიცი, მათაც აქვს რაღაც გეგმები გარეთ გასვლაზე რა. ქართული ძალიან ბევრი ბიზნესის საფუძველი ჩაიყარა მათი გამოჩენის. შეიძლება იყოს, ხო, მაგრამ შეგიძლია არა, ახლა აი ეს კარგია, კონკურენციაც კარგია ადგილობრივი და ხო, თუმცა ციფრულ სამყაროშიც არის ხო, რამდენიმე ძალიან წარმატებული ქართული ბრენდი, ხო, რომლებიც ამერიკაში გავიდნენ, სტარტაპები გააკეთეს, ასე შემდეგ, მაგრამ ეს სამი რატო დავასახელე, იცით, ეს არ არის თანამედროვე ტექნოლოგიები, რაღაცა, ხო, ხტები, ტრადიციული ბიზნესები არა, მოახერხეს რა, შეძლეს რომ გასულიყვნენ, მაგრამ საფუძველი აქ ჩაიყარა რა, ხო, ხა იგივე ანტრე რა, რო ვთქვა, ხო? მე არც მახსენდება რაიმე შეცდომა. ხო, რაიმე განსაკუთრებული იქ შეიძლება არ ხდებოდეს, მაგრამ სულ ისეთია რა, იცი რას ელოდები, რო შეხვალ ასე შემდეგ. 8000 მოსავით, ხო, ნუ, რავი. ძალიან ის არის, მიხარია. e-commerce მიმართულებითაც არის ჩემი ორი ფავორიტი ბრენდი საქართველოში, რომელიც ისე ზრუნავს თავის მომხმარებლებზე. მაგრამ თქვი მე დაასახელე. ველისტორი, კი, ველისტორი ვის ნაწილია მე? გიჟდები. ხო, ვიცი, მაგრამ იგივე ჯგუფის ნაწილია. გიჟდები მაგ ბრენდზე, ანუ ყველაფერი რაც მახსენდება, რისი შეკვეთაც მინდა და ძალიან მალე მინდა, მახსენდება ველისტორი, იმიტომ რომ არ ვიცი, არ ჩერდებიან, აი გუშინ წინ პოპ-აპი მომივიდა, რომ ანუ პრომოკოდი გაქვს და ვა, რაღაცის ყიდვა მინდოდა. შევედი და ვიყიდე. იმიტომ რომ ზრუნავენ, მონაცემებს ამუშავებენ, ანუ data analytics აკეთებენ, რასაც ბევრი ქართული ბრენდი არ აკეთებს, ვერ აკეთებს. უბრალოდ ის სამი რო დავასახელე, იცი, დიდი ხანი არიან ბაზარზე და საქართველოში ეს პრობლემაა რა, სტაბილურად დიდი ხანი იყო რა ბაზარზე და რაღაცა არ გააუწოთა. მაგიტო, ხო, და რუმსი ცოტა უფრო აჭარა ჯგუფი რა, ეს ყველაფერი რაც აქვს, ეხა არ მინდა, რა ვიცი,
თუნდაც ეს ახალი პროექტი უდაბნო, რავი, ველი სტორი, აი რაც აქვს. და შედარებით უფრო ახალია და საქართველოს კონტექსტიდან გამომდინარე ცოტა დაკომპლექსებული ვარ რა, რომ ვაიმე თვალი არ ეცეს და ეხა არა ურიონ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მინახავს, კარგად დაწყებული და ცუდად დამთავრებული რა. მაგრამ მათი არ დასახელება მიუხედავად ახალგაზრდული ასაკისა ნამდვილად არ შეიძლებოდა რა. მართალია. ასე რომ თქვათ ეს ყველაფერი. კი, არ დაუკარგოთ ჩვენი პირადი რუბრიკა, ჩვენი არხია ფრილანს ფანჯარა და არავინ არ გწუდავს იმაზე ტელევიზიებისგან განსხვავებით, რომ არ ახსენა რეკლამა. მე მყავს მეგობარი, რომ ურეკავთ რაშვებით რო ვეკითხები, ესენ პასუხობს, რომ რასაც მინდა, ასე რომ თქვენი არხია და რაზეც გინდათ იმას ილაპარაკებთ რა. ხო. აი თანამშრომლებთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კომპანია უკვე დღეს ცდილობს რომ დაინახეს რომ აი არსებობს დასაქმების პრობლემები. კი. თავი კარგ ტიპებად, კარგ დამსაქმებლებად წარმოაჩინა და რაღაც არაერთ ინფლუენსერს ქირაობენ, კამპანიები აქვთ 1000 გვარი რომ ჩვენთან მუშაობა კარგია, ტრენდულია, იქ სწავლას გიფინანსებ, ასე შემდეგ. გასულ წელს მახსენდება უდიდესი სკანდალი ესეთი Excel-ისთვის, ერთ-ერთი retail Excel-ისთვის, კონკრეტულად რომელი Excel-ისთვის არ დავასახელებ. მე მახსენდება ეს ხდებოდა ეს კამპანია, როდესაც ინფლუენსერები აკეთებდნენ მასიურ რეკლამირებას ამ კომპანიაში წინა ხაზზე კონსულტანტების დასაქმების მოწოდებით. იმდენად დიდი უარყოფითი ზეგავლენა მოახდინა პირიქით მომხმარებლებზე. ისეთი კომენტარები იწერებოდა, თან მე ამ ინფლუენსერებს ძალიან ბევრს ვიცნობ რა პირადად რა და ზუსტად მაგ პერიოდში რაღაც მარკეტინგულ კამპანიებზე მქონდა შეხვედრები აქტიური. ყველას რო ველაპარაკებოდი, ზოგიერთმა რამდენიმე დღითაც კი დახურა პროფილი, რომ ეს შეტევებისგან თავი დაეცვა. ბრენდმა დაუშვა უდიდესი შეცდომა დაუშვა. ეხლა ამ ერთი ფაქტით ის რამდენი პრობლემა წამოწიე, ჯერ ესეთი ინფლუენსერების გამოყენების კულტურა და ცოდნაც არა გვაქვს. ძალიან მარტივად ვიტყვი რა, როგორ შეიძლება ერთ და იგივე ინფლუენსერი ჯანსაღ რაღაცასაც არეკლამებდეს, მე არა ჯანსაღსაც, მე ისეც, მე ასეც. თვითონ ინფლუენსერებმაც არიციან სამწუხაროდ ბოლომდე როგორ უნდა წარმოჩინდნენ. ან ფული უნდა ხო, რა თემაში, ხო, მაგრამ ნახე, სხვა შორის არის ესეთი კომპანია, რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემ, გული მწყდება, რომ ცოტა ისე არიან რა, ჩუმად და არ გამოაქვთ თავისი საქმეები გარეთ, არა და მაგარი საქმეები აქვს ნაკეთები, არა. ეს არის GT ჯგუფი. და მათთან სტრატეგიის კეთებისას ერთ-ერთ დამფუძნებელს ველაპარაკე, ვკითხე, რომ გატყობთ მეთქი, რომ ძალიან ესე იგი მრავალფეროვანი პორტფოლიოსკენ მიდიხართ თქო რა ბიზნესების თქო და აი ეს კომპეტენციის ამბავი რომ ამისთვის რაღაცა და ძალიან კაი პასუხი გამცა რომ თუ ხედავო რომ სადღაც პრობლემაა მივდივარო და ვწყვეტო და ვაკეთებთო იმიტომ რომ ბაზარი რომ პატარაა ის ბიზნესის გაზდა ჭირსო რა ხო და ეგ ამბავია რა რომ ეს კომპეტენციები, ეს გამოყენება ამ ყველაფრის, ეს ისა პატარაა ბაზარი და დიდიაც თუნება, რომ ხო, კაი, ეხა ბურგერსაც გავარეკლამებ, თქვათ და ჩიპსებსაც და მერე ბროკოლისაც რა, ხო ხტები და მაინც მგონია, რომ გძელვადაში მიუხედავად იმისა, რომ ფული გვინდა, ხო, ჯობია რომ რაღაც ისე წარმოჩინდე, რომ აი რომელი ინფლუენსერი ხარ, რომელი დავიქირაოთ კი არა, აი რაღაც თემა რო იქნება, შენ გაახსენდე, ხო და ხა კომპანიისთვისაც საზიანოა რა, ეხა შენ რაღაცა ჯანსაღ ბროკოლის რო არეკლამები და მეორე დღეს ჩიპსით ისა ხო, მაშინ კეთილინებე და გადაუხადე ფული ექსკლუზივი რო იყოს და არსად არ წავიდეს სხვაგან, მაგრამ ეს სხვა ფულია, ხო ხტები, ამიტომ ძალიან ბევრი პრობლემებია და მაინც მენტალობამდე დადის რა. კი, ანუ კომპანიისთვის საზიანო კიდე ეს იყო, რომ რეალურად მართლა ძალიან ცუდი დამოკიდებულება ჰქონდა თანამშრომლებთან მიმართებაში, რეპუტაცია გაფუჭებული და აწი, ანუ ამ ინფლუენსერ მარკეტინგის მცდელობამდე შიგნით გამოესწორებინა უნდა მდგომარეობა, ბრენდ ამბასადორები გაეხადა თავის თანამშრომლები, რომ აი მიდგომები შეცვალეს, აი გამოსწორდნენ, აი მადლიერი ვარ, აი ბრენდ ამბასადორები კი არ უნდა გაეხადა, უნდა გაეხადა ბრენდამიანები რა, რომლებიც არიან ამ ბრენდის განსახიერება, ხტები? ალექსიკონიდან ფრაზა, დიახ, ბრენდამიანები და მეორეს ერთი არ უნდა შეგეშალოს ის და უნდა იცოდე, რომ კამპანია არის შიდა
დამქირავებლის ბრენდის, ანუ employee ბრენდის გარე კომუნიკაცია და ზუსტად ისევეა საფიქრალი რო იწევ ამ ადამიანებს რას ახვედრებ სწავლას ფინანსებ ერთ-ერთი ბენეფიტია რას ახვედრებ სხვა ამბავია ვთები თუ ცუდი დამოკიდებულება გაქვს და employee branding ანუ დამსაქმებლის ბრენდინგი არის საერთო ბრენდინგის ცალკე მიმართულება რომ ნიჭი მოიზიდო ვთები და ის ვერ იქნება განსხვავებული ეს ამ ბრენდის ერთ-ერთი მიმართულება employee branding-ი ფაქტობრივად არის შენი ასე ვთქვათ პოტენციური თანამშრომლების და პირველ რიგში არსებულ თანამშრომლებთან კომუნიკაციის გზა არსებული არ დაგვავიწყდეს ვინც შიგნით ყავს ჯერ იმას უნდა მოუარო და მაგაზე მაგარი საკომუნიკაციო მედიუმი ტალანტის მოსაზიდად არ გეყოლება არასოდეს აი არც ყოფილა არც ახლა არის და არც მომავალში იქნება როგორ მინდა ძალიან ბევრმა ბიზნეს ოვნერმა ეხლა შენ თუ ჩემი თანამშრომელი ხარ და მე შენ მეგობრებს, ნიჭიერებს, კარგებს, მაგრებს ეთქვი რომ აუ ჩვენთან წამო რა მაგარია. ის ხალხი ვის დაუჯერებს, ჩემ კამპანიას თუ შენ? მე დამიჯერებ. მორჩა, ეს არის word of mouth, რაც მუშაობს პირადი რეკომენდაცია, ასევე საერთოდ, ხო? ადამიანებში და ყველგან. ამიტომ ჯერ აქ იფიქრე და შეიძლება კამპანია სულ არ დაგჭირდეს, ისე გაგიბაზრდეს, რომ მაგარი დამსაქმებელი ხარ. ნამდვილად ახლა ძალიან ბევრი პრინციპში ის კომპანიები თქვით უკვე რომლებზეც შეიძლება ძალიან ბევრს რომლებშიც ძალიან ბევრს შეიძლება უნდოდეს დასაქმება იმის გამო რომ რეპუტაცია აქვს კარგი და იმიჯი აქვს შექმნილი და უშუალოდ თანამშრომლების მხრიდანაც აქვს ეგეთი ინფორმაცია. ის ხო გაქვს ნანახი, აი სოციალურ ქსელებში 1000 რაღაცა ტრიალებს და ასე შენობა როა, კორპორატიული ოფისი როა და ტიპი როა, გამომდგარი, ქვემოთ რიგი როა რა და ნუ გასაუბრებაზე მოსული ხალხი და ის რო უჭირავს ბანერი, რო run. ხო, გაიქეცითო, არ მოხვიდეთო რა, ხო, აი ეგ რო არ დაგემართოს რა. ამას ნეგატიური ძალაუფლება ქვია. Service branding-იდან მოდის. თუ შენი თანამშრომელი არ არის ბრენდამიანი და შენ ეს ვერ შეძელი, ხო? მაშინ ის შენ კლიენტებსაც გააქცევს და პოტენციურ თანამშრომლებსაც გააქცევს რა. ოღონდ ხაზი მინდა გაუსვა, რომ არავინ არ იფიქროს, რომ მე ვსაუბრობ იმაზე, რომ ეს არის ჯიგრობაზე, არა. უბრალოდ უნდა არსებობდეს წესი, ეს ყველასთვის უნდა იყოს წესი და ვინც ამ წესში არ დაემორჩილება და ის უნდა წავიდეს, რა თქმა უნდა. ანუ კარგი დამსაქმებლობა ჯიგრობას არ ნიშნავს. კარგი დამსაქმებლობა ნიშნავს, როცა არის სამართალი და შესაბამისად გაქვს მაგარი, ხო? აი no justice no peace რა ხო no justice no employee რა ხო ხტები ანუ იგივე ამბავია წესები უნდა არსებობდეს ეს წესები ყველამ უნდა იცოდეს ვინ რას მიიღებს ემოციურად და რაციონალურად მატერიალურად ყველამ უნდა იცოდეს და ყველასთვის ეს უნდა იყოს გასაგები და მისაღები და სხვათა შორის ამასთან დაკავშირებით აბსოლუტურად ყველას დამფუძნებელია გენერალური დირექტორია HR-ია მარკეტინგის სპეციალისტია თუ ვინც არ უნდა იყოს ხო თუ ვინმეს უნდა რომ საქმე კარგად აკეთოს და ბრენდი ააშენოს, ხო? წაიკითხოს არა ის რაღაც ბესტსელერები, რომლებიც არის უხვად მსოფლიოში. არამედ ამერიკული ნარატივის მატარებელი. ხო, ამერიკული ნარატივი. არამედ არც მეტი, არც ნაკლები გრიგოლ რობაქიძის ნაშრომი რა უნდა აგონდებოდეს ქართველს. 3 ფურცელია სულ. ხო? და აი მიხვდებით ახლა რაზეა რა ყვება ქართული ფსიქოტიპიდან გამომდინარე რომ ჩვენ მზიშვილები ვართ, ფიცხები ვართ, ისა ვართ, როგორები ვართ, რანაირ როგორ უნდა მოეპყრა რა, ხო და თემა არის რომ საბოლოო ჯამში ის ადამიანი ლიდერებს მიმართავს და ეუნება რომ რა უნდა გააკეთო იმისთვის, რომ ხელმწიფის ხელი მართლაც იყოს მწიფე. ვთები, მაშინ გავიაზრე მართლა ტიპს რა ქვია, წარმოგიდგენია, მეფეს რა ერქვა, ხელმწიფე. ანუ ხელმწიფე, ხო? და ეს ხელიო მართლა მწიფე რო იყოს, რა უნდა გააკეთოთ, როგორ უნდა მოექცეთ ხალხსო და სასწაული მაგალითები მოყვას, რომ იმერეთში თავადები გაცრეცილი ჩოხებით დადიოდნენ, როგორც თავის ხალხი, უკეთესის ჩაცმა თუ უნდა და ზრუნავდა იმისთვის, რომ იმათაც უკეთესი ჩაეცვა და რატო აკეთებდნენ ამას? აი ესე უწერია, როგორც ნიშანი ერთობისა. ვთებით? ერთობა, team building-ი კი არა, ერთობა მთავარი რა. მართალია. ხო? რა უნდა აგონდებოდეს ქართველს. მაგას თუ წაიკითხებ და გააცნობიერებ, ხო? მიხვდები როგორ უნდა მოიქცე რა. წესით საკითხული მაქვს, მაგრამ ვერ დავდებ თავს. იგუგლება. პირდაპირ აგდებს და შეგელია წაიკითხო. ხო,
ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო შეხვედრისთვის. ძალიან ვრცელი საუბარი გამოგვივიდა. დარწმუნებული ვარ თუ გულისყურით მოგვისმენთ. შანსი არ არის რომ თქვენს გონებამდე არ ჩავიდეს ყველა ის სიტყვა, რომელიც ალექსის მიერ გაჟღერდა და მისი გამოცდილება ძალიან ღირებულია ზოგადად ამ სფეროსთვის. მადლობა. ხო, თუმცა ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ყველაფერი რაც მე ვილაპარაკე არ აცხადებს პრეტენზიას ბიბლიურ ჭეშმარიტებაზე. ეს არის ჩემი აზრი, ჩემი დამოკიდებულება, ჩემი დაკვირვებები, ჩემი მიგნებები, ინსაიტებს რო ვეძახით. მაგრამ გარანტიას გაძლევთ იმისა, რომ რაც მე ვილაპარაკე, ეს არის მთელი გული და სულით ნათქვამი იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს უკეთესი. იმიტომ რომ მე ესე მჯერა, რომ რაც უფრო მეტი ბრენდია ქვეყანაში, მით უკეთესია ქვეყანა. იმიტომ რომ ბრენდი ეს არის ეთიკა, კულტურა, სწორი დამოკიდებულება, ადამიანების დაფასება და იმის ცოდნა, რომ ბრენდი საბოლოო ჯამში იქნება სწორედ იმ ადამიანებისთვის, ვინც უნდა გაიგონ მის შესახებ. უნდა გასინჯონ, მერე უნდა დაბრუნდნენ და იყვნენ მისი ერთგული მომხმარებლები და რა ვიცი, ხელები ამიწევია. მადლობა. მადლობა თქვენ. ალექს, მე დავამატებდი იმას, რომ ალექსმა თქვა, რომ ბრენდი არის ადამიანი. ნამდვილად. მეც ვიტყოდი, რომ რაც უფრო მეტი პროფესიონალი გვეყოლება, პროფესიონალი არა მარტო სკილებით, არამედ საქმისადმი პროფესიონალური დამოკიდებულებით. პერსონალური ბრენდები. დროის მენეჯმენტის თვალსაზრისით, სწორი, ეთიკური მუშაობის თვალსაზრისით, მით უფრო მეტად განვითარდება ჩვენი საზოგადოება, ჩვენი ქვეყანა და გავხდებით რეალურად იმ პროგრესის ნაწილი, რაშიც სოფლიო მიედინება. მოკლედ დროებით შევხვდებით შემდეგ ჩვენს გადაცემაში ფრილანს ფანჯარაში. აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი, გვიყურეთ სოციალურ ქსელებში და გაგვიზიარეთ თქვენი შთაბეჭდილებები. ნახვამდის.